თუ სახელმწიფო ტენდერში მონაწილეობას გეგმავთ, ალბათ გაინტერესებთ ის ხარჯები, რომლებიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. ხარჯების ნაწილი საერთოა ყველა ტენდერისთვის. ნაწილი კი შემსყიდველი ორგანიზაციის სპეციფიურ მოთხოვნებზეა დამოკიდებული. არსებობს ტენდერში მონაწილეობასთან დაკავშირებული ხარჯების 4 ძირითადი ტიპი. პირველი. სატენდერო წინადადების წარდგენის საფასური. მეორე. სატენდერო წინადადების უზრუნველყოფის გარანტია. მესამე. ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტია და მეოთხე. წინასწარ გადასახდელი თანხის იდენტური ოდენობის გარანტია. მოკლედ განვიხილოთ თითოეული მათგანი. სატენდერო წინადადების წარდგენის საფასური. სატენდერო წინადადების წარდგენის საფასური განეკუთვნება იმ ხარჯებს, რომელთა გაწევაც აუცილებლად მოგიწევთ ტენდერში მონაწილეობის მისაღებად. მისი გადახდა შესაძლებელია მხოლოდ ელექტრონულად საბანკო ბარათის მეშვეობით. აღნიშნული საფასური სტანდარტულია ყველა პრეტენდენტისთვის და წარმოადგენს 50 ლარს. სატენდერო წინადადების წარდგენის საფასური ტენდერში მონაწილეობის შემდეგ უკან არ გიბრუნდებათ. სატენდერო წინადადების უზრუნველყოფის გარანტია. ბიზნეს სუბიექტმა, ანუ პრეტენდენტმა ტენდერში მონაწილეობამდე უნდა წარადგინოს სატენდერო წინადადების უზრუნველყოფის გარანტია. ამგვარად ხდება ტენდერში არაკეთილი სინთისიერი პრეტენდენტების მონაწილეობის პრევენცია. გარანტიის ოდენობა შეადგენს შესყიდვის ობიექტის სავარაუდო ღირებულების 1%. ანუ თუ ტენდერის სავარაუდო ღირებულება არის 100,000 ლარი, პრეტენდენტმა უნდა წარადგინოს წინადადების უზრუნველყოფის გარანტია 1,000 ლარის ოდენობით. სატენდერო წინადადების უზრუნველყოფის გარანტიის წარდგენა შესაძლებელია ორგვარად. პირველი გზაა გარანტიის წარდგენა საბანკო ბარათით, ხოლო მეორე გარანტიის წარდგენა უშუალოდ ბანკის მეშვეობით. ამ შემთხვევაში პროცესის კონკრეტული დეტალების შესახებ აუცილებლად უნდა დაუკავშირდეთ ბანკს. სატენდერო წინადადების უზრუნველყოფის გარანტია, როგორც წესი, უბრუნდება მიწოდებას მას შემდეგ, რაც ტენდერს მიენიჭება საბოლოო სტატუსი, ხელშეკრულება დადებულია, ან შეწყვეტილია, ან დასრულებულია უარყოფითი შედეგით. გამონაკლის წარმოადგენს ისეთი შემთხვევები, როდესაც პრეტენდენტი უარს ამბობს სატენდერო წინადადებაზე, ან დადგინდება, რომ არაკეთილი სინთისიერი ქმედების შედეგად სცადა ტენდერის მოგება. კონკრეტულად რა შემთხვევაში ბრუნდება წინადადების უზრუნველყოფის გარანტია და მისი საფუძვლების დეტალური ჩამონათვალი, შეგიძლიათ ნახოთ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მ-12 ბრძანებაში, რომელიც თან ერთვის ამ მოდულს. სატენდერო წინადადების წარდგენის და წინადადების უზრუნველყოფის გარანტიის გადახდით თქვენ ამოწურავთ იმ ხარჯებს, რომელთა გაწევაც აუცილებლად მოგიწევთ ნებისმიერი ტიპის სახელმწიფო ტენდერში მონაწილეობისას. თუმცა არ დაგავიწყდეთ ისიც, რომ გარდა გამონაკლისის შემთხვევებისა, წინადადების უზრუნველყოფის გარანტია დროებით გეჭრება თანგარიშიდან და ტენდერის დასრულებიდან ან დისკვალიფიკაციიდან 10 დღის მანძილზე უკან დაგიბრუნდებათ. თუ ტენდერის ხელშეკრულების ღირებულება შეადგენს ან აღემატება 200,000 ლარს, შემსყიდველი ორგანიზაცია ვალდებულია მოითხოვოს ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტია. თუმცა შესაძლებელია შემსყიდველმა ორგანიზაცია მოითხოვოს ხელშეკრულების შესრულების გარანტია ისეთ შემთხვევებშიც, როდესაც თანხა ნაკლებია 200,000 ლარზე, მაგრამ ასაბუთებს, რომ შესყიდვის ობიექტი სპეციფიურია და აუცილებელია მსგავსი გარანტიის არსებობა. ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტიის ოდენობა განისაზღვრება როგორც წესი ხელშეკრულების ღირებულების 2%-დან 5%-ამდე. თუმცა აქაც არსებობს გარკვეული გამონაკლისები, რომლებიც მითითებულია მ-12 ბრძანებაში. გარდა ზემოთ ჩამოთვლილი გადასახადებისა, შესაძლოა ტენდერში მონაწილეს დამატებით გაუჩნდეს კიდევ ერთი ტიპის ხარჯი. თუ შემსყიდველი ორგანიზაცია მიმწოდებას წინასწარ ურიცხავს ავანსის სახით რაიმე თანხას, მიმწოდებელი ვალდებულია შემსყიდველ ორგანიზაციას წარუდგინოს წინასწარ გადასახდელი თანხის იდენტური ოდენობის გარანტია. ანუ მაგალითად, თუ ავანსის სახით ჩასარიცხი თანხა არის 100,000 ლარი, გარანტიის ოდენობაც უნდა იყოს 100,000 ლარი. წინასწარ გადასახდელი თანხის იდენტური ოდენობის გარანტიის მოთხოვნის პირობები და ოდენობა შესაძლოა განსხვავდებოდეს სხვადასხვა სიტუაციებში, რომელთა დეტალური აღწერაც ისევ და ისევ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მ-12 ბრძანებით რეგულირდება. რომ შევაჯამოთ, ტენდერში მონაწილეობისას ბიზნეს სუბიექტს შესაძლოა წარმოიშვას მაქსიმუმ 4 ტიპის ხარჯი.
პირველი ტიპის ხარჯი მუდმივია და როგორც წესი დაბრუნებას არ ექვემდებარება. ეს არის სატენდერო წინადადების წარდგენის 50 ლარი. მეორე ხარჯი წინადადების უზრუნველყოფის გარანტია, ყველა ტენდერში აქვს პრეტენდენტს, თუმცა ამ ხარჯის გაწევა მხოლოდ დროებით უწევს და გარკვეული დროის შემდეგ თანხა უკან უბრუნდება ანგარიშზე. მესამე და მეოთხე ტიპის ხარჯები, ხელშეკრულების შესრულების და წინასწარ გადასახდელი თანხის გარანტია, დამოკიდებულია შესყიდვის ობიექტის სპეციფიკაზე და შემსყიდველი ორგანიზაციის მოთხოვნებზე. როგორც წესი, ამ ხარჯების გაწევა იშვიათად უწევს მიწოდებას. გარდა ზემოთ ჩამოთვლილი ძირითადი ხარჯებისა, პრეტენდენტს შესაძლოა ჰქონდეს სხვა არაპირდაპირი ხარჯები, როგორებიცაა დოკუმენტაციის მოგროვება საჯარო ან კერძო უწყებებიდან, სხვადასხვა მოთხოვნების დაკმაყოფილება შესყიდვის ობიექტთან მიმართებაში, მაგალითად ექსპერტიზის ხარჯები და ასე შემდეგ. თუმცა გახსოვდეთ, რომ ტენდერში მონაწილეობით და სახელმწიფოსთვის საქონლის მომსახურების ან სამშენებლო სამუშაოების მიწოდებით თქვენ შესაძლებლობა გაქვთ მიიღოთ საკმაოდ დიდი ფინანსური სარგებელი.